ყველაშე ოლეგოს შვიდათ. Ერთადერთი პრობლემა არის აღზრდილი რამდენიმე პაციენტზე ფილიერთან დაკავშირებით, სადღეისოდ. Არის სხვადასხვა ინფორმაცია, რომ თითქოს Pfizer-ზეც გართულდა თითქოს რა, მაგრამ არ არის დადასტურებული, ეს უფრო ესეთი პოპულისტური სტატიებია. Მაგრამ ნამდვილად იყო Moderna-ს ვაქცინაზე აღზრდილია სამი შემთხვევა, როდესაც ვაქცინის გაკეთების შემდეგ მოხდა იმ ადგილის შეშუპება, სადაც ფილიერი იყო გაკეთებული, ეს იყო ტუჩი, ეს იყო წყვილტუჩის დაოჭი. Ორ დღეში, სამ დღეში ეს ყველაფერი მთავრდება ყოველგვარი პრობლემის გარეშე. Შეიძლება არც იყოს მკურნალობა საჭირო, თუ იქნება საჭირო ალერგოლოგთან ძალიან. ეს ახალი გაკეთებული იყო ეს ფილერი და არა აქვს მნიშვნელობა, როდის არის გაკეთებული. Შეიძლება იყოს გაკეთებული უფრო ადრე, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება იყოს 6 თვის განმავლობაში მოხდეს ეგეთი რამ. Და რაც შეეხება ამ დისკუსიას. Და ზოგადად თქვენი მოსაზრება ანუ ამ თემაზე. Რაც შეეხება ამ დისკუსიას, ასაც ჩვენ აკუსმენ დღეს, ეს დაუმთავრებელი დავა, ასე ვთქვა, დაუმთავრებელი თემა, რომელსაც ასეადოთ ვერ დაუმთავრებთ, მაგრამ ერთი მომენტია, ნებისმიერ მედიკამენტს ყველა მიცით, ყველას გვინახავს, ინსტრუქციაში წაიკითხავ, შეიძლება ისეთი რაღაცა ეწეროს, რომ ხელის მოკიდებაც კი შეგეშინდეს, მაგრამ არსებობს რისკი, არსებობს სარგებელი, თუ ჩვენ შევაფასებთ რისკი და სარგებლით, გაცილებით მეტია და გაცილებით მაღალია სარგებელი ამ ვაქცინისგან. რა თქმა უნდა, ვაქცინას აქვს გართულებები სწორი ბრძანდებით, მაგრამ სარგებელი გაცილებით მეტია. ეს არის სწორედ ის, რაც ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ მიგვაღებინებს გადაწყვეტილებას, ავიცრათ. მე ხოლოთ ამკიდან გამომდინარე ავიცერი, ახლობლებსაც ურჩევა აიცრას და ერთი მომენტი კიდევ მინდა ხაზგასით აღვნიშნო, ვისაც აქვს აცრა ჩატარებული, უკვე ძალიან ბევრი კვლევა ამის თაობაზე, 100%-ით არის დაცული გარდაცვალებისგან, თუ მას კოვიდი დაემართა, ნუ აქნევთ თავს, ნამდვილად მასია, 100%-ით არის დაცული რეანიმაციაში მოხვედრისგან და 100%-ით არის გარდაცვალების. ძალიან დიდი არგუმენტია. რა თქმა უნდა, გართულება შეიძლება იყოს, მაგრამ რისკი და სარგებელი მხოლოდ ვაქცინაციის ასაკებლოთ არის. მადლობა.